ზაქარია ქუცნაშვილი ბურჯენაძე ერთიანი ოპოზიციის გამგებლობის და დეპუტატობის კანდიდატების წინააღმდეგ ვიდეო მასალას არცელებს. Უმრავლესობის წევრი აცხადებს, რომ თიანეთში გამგებლობის კანდიდატი ილია არჩემაშვილი და დეპუტატობის კანდიდატი თამაზი არაჯული ნაციონალური მოძრაობის ყოფილი წევრები არიან. Ქუცნაშვილი ამბობს, რომ დასახელებული პირები ვიდეოში 2012 წლის წინა საარჩევნო კამპანიის დროს თიანეთში სწორედ ვანო მერაბიშვილთან და ცეზარ ჩოჩოლთან ერთად იმყოფებიან. Უმრავლესობის წევრის განმარტებით ეს გადაწყვეტილება მან მას შემდეგ მიიღო, რაც ნინო ბურჯენაძე ერთიანი ოპოზიციის წევრებმა ქუცნაშვილი სიცრუეში დაადანაშაულეს. Თუ ინვესტ მათ მასშტაბმა მოითხოვა ამის დამადასტურებელი მტკიცებულებები და მე წარმოგიდგენთ ამის დამადასტურებელი ვიდეო მტკიცებულება და ფოტო ილუსტრაციები. Თიანეთში ბავშვმაც კი იცის, რომ ვანო მერაბიშვილის ბიჭები გახდნენ ნინო ბურჯანაძის ხალხი. აქედან გამომდინარე სვამ რიტორიკულ შეკითხვას. Რამდენად გამართლებულია, რომ 26 მაისის შემდეგ ნინო ბურჯანაძის შტაბი ეყრდნობოდეს იმ ხალხს, ვინც ვანო მერაბიშვილის და ნაციონალური მოძრაობის ხალხს წარმოადგენს.